ახალციხეში ზარზმელის ქუჩის მცხოვრებლებს დასახლებაში დასაგები ასფალტის საფარის სიგრძე არ მოსწონთ. Ადგილობრივები ამბობენ, რომ მონიშნების მიხედვით გზა იმდენად ვიწროა, რომ ორი მანქანა გვერდს ვერ აუვლის. Შეუძლებელი იქნება გზაზე ფეხით მოსიარულეების გადაადგილებაც. Მოსახლეობამ ახალციხის მერთან შეხვედრა და პროექტში ცვლილებების შეტანა ითხოვა. Ეს საერთოდ რაც გააშენეს დაანგრიონ. ასეთი რაღაცები აქ ჭირდება. Სჯობია ეს ვიწრო ტროტუარები გაგვილამაზონ, გზები გაგვიფართოვონ, რომ ბავშვებაც ითამაშონ და ან მანქანები შემოვიდეს, ტრანსპორტი შემოვიდეს, ნებისმიერ რამე შემოვიდეს. Ეს არასტანდარტული არის. Ეს გაკეთდა სიბინძურის ბუდე. Არა თუ გზები. Ნი პრობლემა ისაა, რომ გზა არის ძალიან ვიწროთ. Თითოეულს ოჯახს ორი და სამი მანქანა ყავს. Ესეც არ იყოს თუმარის მოსვლაზე გზაზე ვერ გაჭირდება. Ერთი მანქანა თუ გაჭირდა მეორეს უჭირს გავლა. Ეს ერთი მეორედ ბარდიულებს აკეთებენ ძალიან შენობიდან მოცილებულად, არასიმეტრიულად. Შენობიდან დაცილებულია 8-12 მეტრზე. Bardiuli da amdena ar ჭირდება, ჩვენ გვჭირდება გზა იყოს ფართეთ. Ზარზმელის ქუჩის მცხოვრებლებს ახალციხის მერიცნაცვლად მისი მოადგილე ზაზა თამარაშვილი შეხვდა. თამარაშვილი ადგილობრივებს დაჰპირდა, რომ ხალვე სამშენებლო ფირმებთან ერთად შეეცდება პროექტში კორექტირება შეიტანოს. Ну, მოსახლეობას აქვს გარკვეული პრობლემა, რასაც ჰქვია მიმდინარე სამშენებლოებთან დაკავშირებით და ჩვენ ყო მაქსიმალურად ვეცდებით სამშენებლო ორგანიზაციასთან ერთად, თუ შესაძლებელი იქნება, რომ მოხდეს კორექტირება. Ამ პროექტის მაქსიმალურად ვეცდებით, რომ მოხდეს ამ პროექტის კორექტირება და მოსახლეობის აზრი მაქსიმალურად გავსაუბრეთ. ზარზმელის ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული შეპესი ასტორია ასრულებს. კომპანიის ბუღალტერის ამირან გოზალიშვილის განმარტებით, ასფალტის საფარის სიგანის მომატება მხოლოდ იმ შემთხვევაშია შესაძლებელი, თუ დამკვეთი თანხას დაამატებს. Ფურები არ გაამატეს, ხარჯთან ხარჯი გათვალისწინებული არ არის. Убрать რა შეიძლება, IC მეტყვე ეკუთხარი, შეიძლება ელემენტარულად გზა აუციოთ ძალიანად ზევით. Ანუ თავშვარი ადგილი კორპუსის კენი არ დარჩეს, დარჩეს გარაჟებისკენ. ადგილი შეუცვალო გზას რა, თუ აჭყუთ ეგ ვარიანტი. ზარზმელის ქუჩის რეაბილიტაცია რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ფინანსდება. სამუშაოები შესასრულებლად 595.099 ლარი იხარჯება. Სამუშაოები 2015 წლის მაისში უნდა დასრულდეს.